ახლავე შეწყვიტე უმიზნო სქროლვა, რადგან ამ ვიდეომ შეიძლება შენი ცხოვრება შეცვალოს სამუდამოდ. თუ დილით ადგომის შემდეგ იხედები სარკეში და არ მოგწონს საკუთარი სხეულის ფორმები, თუ კარადაში ძველი, საყვარელი ტანსაცმელი გიკიდია, მაგრამ ვერ ირგებ, თუ უკვე რამდენიმე კვირაა გინდა დაიწყო, მაგრამ ვერ იწყებ, ეს შენი შანსია. 21 დღეში გეგმავ დაგანახო, რომ შეუძლებელი არაფერია. შეხვდი აგვისტოს ცხელ დღეებს შენთვის სასურველ ფორმაში და მოირგე ის ტანსაცმელი, რასაც უკვე წლებია ვეღარ იცვამ. მე შევქმენი სპეციალური 21 დღიანი წონის კლების მარათონი, სადაც ერთად მივდივართ მარტივი, რეალისტური და შედეგზე ორიენტირებული გზით. შიმშილის ტანჯვის და კალორიების თვლის გარეშე, ჭკვიანური კვებით, რაც დაეხმარა უკვე ასობით ადამიანს 5-10 კილოს დაკლებაში. გამარჯობა, მე ვარ სალო, 31 წლის, სამი შვილის დედა. ლაშასთან კონსულტაცია გავიარე 3 თვის წინ და მისი მენტორობით დავიწყე სწორი კვება. დღეს ვარ -13 კილოგრამით ნაკლები. როდესაც დავიწყე, არ მეგონა თუ ასეთ მოკლე დროში მექნებოდა ეს შედეგი, რაც მინდოდა. თავიდან როდესაც დავიწყე, ძალიან მეშინოდა და ვნერვიულობდი, იმიტომ რომ მეგონა ვერ შევძლებდი, ძალიან რთული მეგონა, მაგრამ პირიქით არის ძალიან მარტივი, უფრო მარტივი ვიდრე ის, რომ როდესაც ყველაფერს ჭამ. მარტივია, იმიტომ რომ ჭამ ყველაფერს, რაც არის გემრიელი და ჯანსაღი და არ გეშინია, რომ ზედმეტი მოგივა და მოიმატებ. ყველაზე საუკეთესო რამ, რაც შენს თავს შეგიძლია გაუკეთო, არის ის, რომ იკვებო სწორად და ჯანსაღად. იყო ფორმაში და რაც მთავარია, ჯანმრთელი. შეუძლებელი არაფერი არ არის, თუ მოინდომებ და აუცილებლად უნდა მოინდომო შენი საკუთარი თავისთვის, თუ მოინდომებ, ყველაფერს შეძლებ. ძალიან დიდი მადლობა ლაშას ყველაფრისთვის. მივაღწიე ჩემს სასურველ წონას 6-7 კილო. იყო ჩემგან ძალიან ბევრი კითხვები, არასდროს არ მიმიღია ლაშასგან გულგრილი პასუხი. ისეთი რაღაცები, რაც ვიცოდი, რომ თურმე მე სწორად მცოდნია, იყო პირიქით და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ლაშა. ვისწავლე ისეთი რამეები, რაც სულ უნდა მიყოს მთელი ცხოვრება და არ ვიცი, კიდევ ვერ გამოვხატავ იმის ემოციებს, რა შედეგიც ჩემთან იყო. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ეს არ არის მორიგი დიეტა, ეს არის სისტემა, სადაც მიიღებ ვიდეო გაკვეთილს, რისი დახმარებითაც დამოუკიდებლად შეადგენ შენს კვების გეგმას, ვიდეო გაკვეთილებს და პირდაპირ ეთერებს კვირაში ერთხელ. გექნება მხარდაჭერა ჩემგან და შენნაირი ადამიანებისგან, ყოველდღიური ჩართულობა და მოტივაცია. შენც იმსახურებ იმ სხეულს, რომელშიც თავს თავდაჯერებულად იგრძნობ. სარკეში ჩახედვისას კი არ შეგეშინდება, პირიქით გაგეღიმება. მინდა იცოდე, რომ ეს ყველასთვის არ არის, რადგან მარათონში სულ 30 ადგილია და მხოლოდ 15 ადამიანი შეძლებს მონაწილეობის მიღებას 40%-იანი ფასდაკლებით, 250 ლარის ნაცვლად სულ რაღაც 150 ლარად. თუ ოდესმე გითქვამს, ხვალიდან დავიწყებ, ან შენთვის მიუწვდომელი იყო ჩემი ინდივიდუალური მენტორობა, დღეს გაქვს შანსი მინიმალური ფასით მიიღო მაქსიმალური შედეგი. დაწერე კომენტარებში სიტყვა მარათონი და გამოგიგზავნი დეტალებს. შენ გაქვს შანსი მოხვდე იმ 15 ადამიანში, ვინც მარათონში ჩაერთვება სულ რაღაც 150 ლარად. ეს ფასდაკლება მოქმედებს შეზღუდული დროით და რეგისტრაცია დასრულდება 3 ივლისს 22 საათზე. გადადება ამჯერად არ გიშველის. შენ გჭირდება მოქმედება. დღესვე დაიწყე შენს სხეულზე ზრუნვა. მე კი ამაში დაგეხმარები. შევხვდებით წონის კლების მარათონზე.